дом рядом. Ёб твой, Господи помилуй, а? ადამიანს ხადი არ უნდა ახარებდეს ის, რაც მოხდა მოსკოვში 11 მარტს გამთენიისას. ადამიანი თუ ხარ, რასაკვირველია, ეს არ უნდა მოგწონდეს. ამის გამო აღფრთოვანებული არ უნდა ვიყო, მაგრამ ეს Господи помилуй, дом рядом, что происходит, და ასე შემდეგ, აი ამ კონკრეტულ ქალბატონს არც სახელი ვიცი, არც გვარი ვიცი ცხადია. ეს უნდა ეთქვა გაცილებით ადრე, მანამდე, ვიდრე ის ამბავი მოხდებოდა მის თვალ და ცხვირ წინ, მოსკოვში 11 მარტს გამთენიისას და უნდა ეთქვა მაშინ, როდესაც მოხდა ბუჩის ტრაგედია, როდესაც მოხდა გოსტომილის, ირპენის ტრაგედიები, სუმის, ხარკოვის ტრაგედიები, როდესაც მოხდა მარიუპოლის ტრაგედია, ხერსონის ტრაგედია და ასობით დასახლებული პუნქტის, სოფლისა თუ დაბისა თუ ქალაქის დასახელება გახსენება შეიძლება. მისმა ხელისუფალმა და მისი პასუხისმგებლობაც არის ერთგვარად კონკრეტულად ამ ადამიანისა, მისმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება კაცობრიობის წინაშე დანაშაულის ჩადენისა. მოსკოვი დაიბომბა დღეს. ეს რომ მოსკოვი დაიბომბა და მანამდე ბელგოროდი და სხვა ქალაქები, მოსკოვთან შედარებით მეორე ხარისხოვანი ქალაქები, ადასტურებს ერთს და მთავარს უკრაინა არ ნებდება. იმიტომ რომ მას აქვს გასიგრძე გაგებული კარგად რა ტიპის, რა კონცეფციის, რა მნიშვნელობის, რა ფილოსოფიის ომი მიმდინარეობს ახლა უკრაინაში, უკრაინისათვის. აქ რასაკვირველია უკრაინას უჭირს, მაგრამ გარდაულად დამთავრდება მოსკოვი, მეთქი ამას რომ წერთ, ამას რომ ვამბობთ, იმიტომ კი არა რომ ხვალზე იქ მაინც და მაინც წითელ მოედანზე ჩამოვარდება ბომბი თუ დრონი, არა, ამის მოლოდინი ალბათ არ უნდა გქონდეს, მაგრამ მოსკოვი, როგორც ასეთი, ამ ფილოსოფიის, ამ მიდგომების ქალაქი, ქვეყანა რუსეთი, რასაკვირველია დამთავრდება 100 მაგალითად 21 წლის შემდეგ, მე რომ 73 წლის შევიქნები, მე რომ გავხდები 73 წლის, ხო? და ეს მოხდება სუსტად 21 წელიწადში. ანუ დაგასპოილერეთ თითქოს ფრაკი თუ გითხარით, რომ ჩემი დაბადების დღეა დღეს და ჩემი დაბადების დღეზე გამიკეთეს უკრაინელებმა ეს საჩუქარი 21 წლის შემდეგაც ჩემი დაბადების დღე იქნება 11 მარტს და ამ სახით მოსკოვი დამთავრებული იქნება, ყოველ შემთხვევაში ამ სახით ის ნამდვილად აღარ იარსებებს, ამ სახით აქ არქიტექტურას და შენობა ნაგებობებს არ გულისხმობ 21 წელიწადში აღარც ის ლეში იქნება მავზოლეუმში, ესეთი იმედი უნდა გამოვთქვათ, ანუ ლენინის ლეში და პუტინი ხო აღარ იქნება და ამგვარად იმპერიული მაღალი ალბათობით არ იქნება და თუ იქნება. ამის მიუხედავად, ხო, რომ იყოს ესე ვიტყვი, რასაკვირველია უკრაინელების და არა მხოლოდ უკრაინელების ბრძოლა, თავისუფლებისთვის ქართველების ბრძოლაც, სულ რომ გავთითოკაცდეთ და შევსუსტეთ და შემცირდეთ, ხო? ჩვენ ბრძოლა გაგრძელდება, ასეა ეს. ახლა რატომ ყვები ამას, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი დღევანდელ კონტექსტში, ხა მართლა ჩემი დაბადების დღეზე ხო არ არის საუბარი. რამდენიმე ხნის წინ თუ გახსოვთ, ტრამპმა ბოდიშვილის არქის დონაციის ანგარიში TBC, J45, TB და ასე შემდეგ და ასევე საქართველოს ბანკი. მე გთხოვთ რომ შემოეხიდოთ ჩემს არხს, შემოეხიდოთ ამ კონკრეტულ სწორაზროვნებას, კონკრეტულ რუბრიკას. მეორე რუბრიკაც აგვაქვს თქვენი იცით, მას ქვია hard tableau და მესამეც აგვაქვს, ეს არის მეარაკი, რომელიც ნელ-ნელა უფრო პოპულარული ხდება. ტრამპმა რამდენიმე ხნის წინ თქვა, რომ დავეხმაროთ ჩვენ უკრაინას, უკრაინა შეიძლება დამარცხდესო, დიახ, უკრაინა შეიძლება დამარცხდეს, ამას ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტი, ხალატობს რა ამით, აი ამ თუნდაც ამერიკის განცხადებით, ხალატობს რა ამერიკის როგორც ქვეყნის, ამერიკის როგორც ძლიერი ქვეყნის არს და კონცეფციას ამითაც ღალატობს, ხო მის შიგთავს, მის სულიწკვეთებას, ამ ყველაზე სწორი სიტყვა, ამერიკა არასოდეს არ აღიარებდა
დამარცხებას და არასოდეს არ მოელოდა დამარცხებას საერთაშორისო ასპარეზზე და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის რომ თავადაც მის ინტერესებსაც გაემარჯვათ და ყოფილიყო მეორე ალტერნატიული ძალების თუ ასეთები არსებობდა და არსებობდა მათი საპირწონე და მათი დამამარცხებელი განსაკუთრებით თქვათ ჩვენს დროებაში ეს გასული საუკუნის 80-იან წლებში მოხდა როდესაც დიდმა რონალდ რეიგანმა რომლის ანტიპოდიც არის დონალდ ტრამპი ჩემი აზრით მიიყვანა საქმე იქამდე რომ 91 წლებში დანგრეული იყო საბჭოთა სოციალისტური ბანაკი და მე უკვე საბჭოთა იმპერია. ტრამპმა თქვა, მაინც დამარცხდებაო უკრაინაო, მაგრამ აი დრონების მიფრენა მოსკოვშიც კი და ბოშე მოი, что происходит, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ასე არ არის თლაც საქმე. უკრაინელებს რომ შეუწყვიტო დახმარება, ამ შემთხვევაში სამხედრო დახმარებას გულისხმობ, მათ იმდენი დრონი აქვთ წარმოებული საკუთარ ტერიტორიაზე და ისეთი საპორტი აქვთ ევროპიდან უკვე და მეტი ექნებათ და ისეთი მარაგები აქვთ და ისეთი სტრატეგია აქვთ ესე ვიტყვი რომ ისინი დამარცხებას არც შეეგუებიან და არც შეეპოვებიან სხვადასხვა სამხედროებმა მეომრებმა რომლებიც ველზე არიან რომლებსაც უჭირთ უკრაინაში ახლა არის რა აკოპებში ხო ესე თხარული ქართულად ხო მისათხრილებში სანგრებში არიან გამაგრებულები, ხო, მათ შემოთვალეს, ცხადი ადრესატი არ არის პრეზიდენტი ზელენსკი და არც ერთი ხელისუფალი უკრაინისა, რომ აი ამ ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო მოლაპარაკებებს თუ მოხვება უკრაინის ერთგვარი კაპიტულაცია, ჩვენ ამას არც არასოდეს შევეგუებითო, ადრე ვთქვი და არ გავიმეორებ, ახლა რა მოხვება ამას, მაგრამ პრობლემები, მოდი ზოგადად ვიტყვი, ამას მოხვება აუცილებლად პრობლემები კიევში ნებისმიერი ხელისუფალს შეექმნება ეს თუ ჯარისკაცი მეომარი იქნება მიტოვებული ეს ლომის ლოგიკაა საწინააღმდეგო რომელი პოლიტიკური ხელმძღვანელისა თუ პრო ზელენსკის საწინააღმდეგო განცხადებას რა უფლება მაქვს რომ გავაკეთო ზიზღი რომელიც უკრაინელებს აქვთ არის ერთ-ერთი ფუნდამენტი ერთ-ერთი დედაბოზი იმისა საიმისოდ რომ მათ გაიმარჯვონ აი ესეთი ზიზღი რუს ჯარისკაც უკრაინელების მიმართ ხო აქვთ ხო როგორ არა აქვთ თან პროპაგანდით გაბრუებულები წამალნაყლაპები არიან პირდაპირ მნიშვნელობით წამალსაც გულისხმობ ალბათ მაგრამ აი ესე პროპაგანდის წამალნაყლაპები არიან მაგრამ ისეთი ზიზღი არა აქვთ რუსებს და ზიზღი ამ შემთხვევაში უკრაინელებისა არის კულტუროლოგიური ფენომენი პროტესტის ერთგვარი შეფუთვა გამოხატულება ერთგვარი საზრისი პროტესტისა ესე ვიტყვი მოსკოვი დაიბომბა, ბელგოროდი დაიბომბა, ხო, კურსკში არის პრობლემები, უკრაინელებს აქვთ ეს პრობლემები. აი აქ უკვე ტრამპს უნდა გადავწვდე ისევ და ვთქვა რომ უკრაინელებს აქვთ კურსკში პრობლემები და კურსკი შეიძლება დაიკარგოს გარკვეული პერიოდის შემდეგ და ამაზე პასუხისმგებელი იქნება შეერთებული შტატები. და როგორც ჩანს შეერთებული შტატების დღევანდელ ხელმძღვანელობას მიხავს ამ ვერსიით მიხავს საქმე იქამდე რომ ვიდრე თავარი მოლაპარაკებების შედგება ზელენსკისა და პუტინს შორის თუ ეს მოლაპარაკებები საერთოდ შედგება იმ პერიოდისათვის რუსეთს კონდეს მაქსიმალურად მეტი ტერიტორია მიერთებული რომ მე უკვე შეერთებულმა შტატებმა მოსთხოვოს უკრაინას რომ ეხლა იმ სასტარტო არამედ დღევანდელი არამედ იმ სასტარტო პირობებიდან დაიწყეთ მოლაპარაკებებიო მაგრამ და სამშვიდობო შეთანხმება მაგრამ ესე ვერ მოხდება მე არ ვიცი ვინ რას ურჩევს პრეზიდენტ ტრამპს მე რა უფლება მაქვს ცხადია მეტგანათლებიანი პირები არიან რუბიო ვოლსი თუ სხვები ხო ვინც ემუშაება მაგრამ ამოჩემებულ აზრი არ კაც ხშირად ალბათ ვერც გადააფიქრებ ინებ ხოლმე აი რას ეცდება ამერიკა და ამას ეცდება რომ იმ მომენტისათვის როდესაც თავარი მოლაპარაკებების შედგება რუსეთსა და უკრაინას შორის უკრაინა იყოს მაქსიმალურად დასუსტებული და მე გაეყარონ ძალები ოღონდ პრობლემა ის არის რომ რუსეთს მართლა არ შეუძლია მთელი ამ პერიმეტრის ჯერ აღება ანუ ხერსონის აღება მაგალითად ზაპოროჟიეს სრული აღება დონეცკში უკვე პრობლემები აქვს ლუხანსკში და ყირიმში შედარებით კარგად არის გამაგრებული მაგრამ ვერაფერს უხერხებს იმ დრონებს რომლებიც აგე არათუ ყირიმში არამედ აგე მოსკოვში მიფრინავს კიდეც ამას ეცდება და ამის საფუძველი ანუ
არის უკრაინელთა წინააღმდეგობა, აქ იგითხარით, კურსკი დაიკარგოს, შეიძლება პასუხისმგებელი იქნება არა მხოლოდ ადმინისტრაცია, აქვე ვიტყვი, არამედ ის გენერაცია პოლიტიკური ელიტისა, რომელიც ახლა არის შეერთებულ შტატებში, მესმის რომ ვერ მართავს, მაგრამ აი მაგალითად ლინდსი გრეემი რატო არ უნდა ვახსენოთ, ხო, იმიტომ კი არა ცუდი კაცია, არა, პირიქით, ძალიან კარგი კაცია ეს ლინდსი გრეემი. ერთი ორჯერ ჩემი წარმოდგენით ის ზელენსკისთან იმართებაში უკვე ბოლოსკენ შეცდა რაცა ღიად და მკვეთრად დაუჭირა მხარი იმ ინციდენტის დროს პრეზიდენტ ტრამპს მეორე მხრივ სენატორია და რესპუბლიკელია და ეს ერთგვარად ბუნებრივიც არის, მაგრამ სხვა სენატორებმა ხო განსხვავებული კარგით, მაგრამ ლინდსი გრეემის პასუხისმგებლობაც იქნება ის, თუ ტრამპი განაგრძობს ამგვარ პოლიტიკას, ანუ სადაზვერვო ინფორმაცია ახლა უკვე აღდგენილი აქვს და იარაღის მიწოდებას თუ მართლა საბოლოოდ კი არ შეწყვეტს, არამედ დაასრულებს, ეს იქნება ლინდსი გრეემის და ამერიკელების ნებისმიერი თაობის, ნებისმიერი პოლიტიკური გემოვნების, მიკუთვნილების, ამერიკელების პასუხისმგებლობა მათი პასუხისმგებლობა მოახდინონ გზე გავლენა ტრამპს. ამ ჩემია კაცზე და ასე შემდეგ. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი ამ პროცესში და ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ომი გაგრძელდება და ტრამპის გეგმა ჩავარდება. დიახ, ერთადერთი იქნება ეს შეხვედრა, თურქეთში იქნება ეს შეხვედრა და თუ ასე შემდეგ, ხო? და ბევრი შეხვედრა იქნება მაგალი ალბათობით სხვადასხვა დონეზე, აი ერთადერთი შეხვედრის დონეზეც იქნება უკრაინულ-ამერიკული ფორმატი ცალკე, უკაცრავად რუსულ-ამერიკული ფორმატი ცალკე და უკვე შემდეგ ალბათ სამეულის ან ხუთეულის ან შვიდეულის ფორმატი, ხო, შვიდეულსაც ჩამოვთვლით სიამოვნებით, მაგრამ დრო არა გვაქვს ახლა ამის. ჩავარდება მოლაპარაკებები, იმიტომ რომ არც ერთ ხაზს უსვამ, არც ერთ უკრაინისთვის საზიანო გადაწყვეტილებას ხელს ვერ მოაწერს პრეზიდენტი ზელენსკი ან მისი გუნდის რომელიმე წევრი. მესმის ომის დამთავრების აუცილებლად, მესმის რომ გათანგულია უკრაინული საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი მართლა გათანგულია, უბრალოდ ხა ეს თბილისის ახლიდან ასე რომ უყურებ და მეც რომ უწოდებ ხოლმე იომეთი, ესე არ არის, რას საკვირველია უზარმაზარი პრობლემები აქვს უკრაინას მიქრინით, მაგრამ ზიზღი, აქ იგითხარით, კიდეც გაცილებით მეტი აძლევინებს ესე ვიტყვი იმ პრობლემებს, რომლებიც უკრაინელებს აქვთ. ომი გაგრძელდება, ტრამპის არარსებული გეგმა, ეს არის სურვილუკაზე დაფუძნებული გეგმა, როგორი გეგმა აქვს ტრამპს, ხო? მე მინდა რომ შეწყდეს სისხლისღვრა. აი იმის იქით რა ხდება, არავინ აღარ ლაპარაკობს. დანარჩენი უკრაინის ტერიტორია, უკრაინის დანარჩენი ტერიტორია დაცულია. უკრაინის დანარჩენი ნაწილი ნატოშია, აი გერმანია ორ ნაწილად იყო გაყოფილი და ერთი ნაწილი ნატოში იყო, იცით თქვენ ბოლო პერიოდამდე ან 80-ს. The Moscow region has faced its largest drone attack since the conflict with Ukraine began. On Sunday, Russia's Ministry of Defense reported that 34 drones heading toward Moscow were shot down over the Moscow region, the highest number since the conflict started. Another 36 drones were intercepted over other Russian regions. In the Ramenskoye district near Moscow, 2 homes caught fire after drones crashed, injuring at least 1 resident. Social media videos show burning cars, a damaged apartment building roof, and a private home. In response to the air attack, several airports temporarily halted operations. On the same day, საერთაშორისო მედიას განმოსცემს ამ ყველაფერს. ეხლა რატო რაც ვამბობთ და ამაც გავაგრძელებ. ჩაიშლება მოლაპარაკებები ტრამპის სურვილუკაზე დაფუძნებული გეგმა არ იმუშავებს, იმიტომ რომ ის გეგმა დაწოდებული გეგმა არის სურვილუკა არის ესეთი რომ შეწყვიტეთ საბრძოლო მოქმედება. რუსეთი არ წყვეტს პირველ ყოვლისა მოლაპარაკებებს და თუ ეხლა ტრამპი მართლა რაღაც რუსეთთან შეკრული არ არის და რასაკვირველი არ არის, ხო ეხლა სიგიჟეებს ნოვილაპარაკებ მართლა და მართლა, ხო ტრამპი თავად მიხვდება ან მიახვედრებენ რომ რუსეთს არ უნდა ეს ეგრეთ წოდებული მშვიდობა მანამ სანამ მისი არ იქნება ყველაფერი და ყველაფერი მისი ვერ იქნება, იმიტომ რომ მას ფიზიკური ძალაც კი არ ყოფნის საიმისოდ რომ აიღოს ხერსონი, აიღოს ზაპოროჟიე, გაამაგროს ეს ორი რეგიონი, აიღოს დონეცკი ბოლომდე, გაამაგროს, გაამყაროს და გაუმკლავდეს ზიზღით სავსე. კარგით, ეს ზიზღი მაინც და მაინც შეიძლება არ მოგწონთ ეს სიტყვა, წინააღმდეგობის სურვილით. განმშვალულ, მოქოქილ პატრიოტ უკრაინელებს, რომლებსაც თითო შაშხანა ყოველთვის ექნებათ საიმისოდ, რომ პრობლემები შეექმნათ რუსებს, შეეუქმნან რუსებს რუსეთის ტერიტორიაზეც და რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზეც.
მე მგონი შემდეგი სლოგანიც გვაქვს ხო მე მინდოდა არ ვიცი გვაქვს თუ რაღაც არ აქვს მნიშვნელობა ძალიან საინტერესო ამბავია ის რომ გენერალი ზალუჟნი ეს იცით თქვენ მაგრამ მე მაინც ვიხსენებ ამ ამბავს გენერალი ზალუჟნი პეტრო პოროშენკო და იულია ტიმოშენკო ანუ თეორიულად ვინ შეიძლება გახდეს უკრაინის გამხდარი ხო უკრაინის ლიდერი ამბობენ შემდეგს დიახ ჩვენი მოწინააღმდეგეა ზელენსკი პრეზიდენტი ზელენსკი მაგრამ ახლა ამას ამბობს უბრალოდ პეტრო პოროშენკო პირველ ყოვლისა ზალუჟნი ამას ვერ იტყვის ის მაინც ელჩია მაგრამ ახლა არანაირი არჩევნების ჩატარების დრო არ არის ზალუჟნი თუ ესე კონკურენცია იქნება ჯანსაღსწორი ხო ერთადერთი რეალური კანდიდატია რასაკვირველია ზელენსკის საწინააღმდეგოდ ხარასტოვიჩაზე ხო არ ვისაუბრებთ რომელიც გაიშიფრა და აგენტია რასაკვირველია მოკერილ-მოთაფნულია მოსკოვის FSB-ს მიერ მაგრამ ოდესმე გავაკეთებთ მასთან დაკავშირებით ბლოგს ზალუჟნი მაგრამ ეს გენერალი კაცი ბევრისთვის საკრიტიკო მაგრამ ბევრს ძალიან უყვარს რომ აღიაროთ კიევში და არა მხოლოდ კიევში არამედ უკრაინაში ამბობს ხარად და მკვეთრად მე არავითარ შემთხვევაში არა ვარ თანახმა რომ ჩატარდეს საპრეზიდენტო არჩევნები უკრაინაში და ამით ვადასტურებ პატივისცემას პირველ ყოვლისა უკრაინის მიმართ და უკრაინის ჯარისკაცების მიმართ და უკრაინის ბრძოლის მიმართ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ და ზელენსკიზე არ არის საუბარი განსაკუთრებელია ზელენსკის მოცილება უნდა რუსეთს როგორც ჭყალებში უკანონო პრეზიდენტისა წუხვართ უნდა ვაღიაროთ რომ შეერთებული შტატები ამ ფეხის ხმას ახვა მე ერთადერთი ვარიანტი ზელენსკის წასვლისა არის ის მისახება რომ წავიდეს ზელენსკი წავიდეს პუტინი რაღაცა უკანასკნელი რა თქმა უნდა არ წავა ამიტომ არ წავიდეს პუტინი და არ წავიდეს ზელენსკი ეს თეზა უნდა ამოქმედდეს და დამარცხდეს ერთ-ერთი მოსკოვი აფეთქდა მოსკოვში აფეთქებები მოხდა ეს არ არის პირველი შემთხვევა უშუალოდ მოსკოვში ორი დღის სიცოცხლეში პეტერბურგის ოლქში მოხდა მსგავსი ნაკლები მასშტაბის აფეთქებები ის არ გაფასრებულა გაამბებულა ესე მაინც მოსკოვი იმპერიის დედაქალაქია ხო და ეს რაც მოხდა მოსკოვში საყურადღებო ამბავია მთელი მსოფლიოსთვის როგორც ამით დასტურდება რომ ეს ხოშოს დასტურდება ისიც რომ ეგრეთ წოდებული ჰაერ-საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემები მოსკოვში ყველგან სულაც არ მუშაობს ანუ დრონი შეიჭრება და აგება მოსკოვთან ახლო მდებარე ეგრეთ წოდებული პადმასკოვიეცკი შეიძლება რა მხოლოდ დრონი ყოფილა შეუძლია დაბომბოს შეიძლება დაიბომბოს ამის საშუალებით მე ხო ეს კადრები ძალიან ბევრის მეტყველია ეხლა რა მდგომარეობა კრემლში ესე ვიტყვი სავარაუდო მდგომარეობა პუტინი არა პანიკაში არ არის სასაკვირველია მაგრამ პუტინი ამის შედეგად გააძლიერებს საპასუხო დარტყმებს უკრაინაზე და ესეც ფაქტია სხვადასხვა რუსულმა დიპლომატიამ შეიძლება ივაჭროს არ ამგვარი გზავნილი გაუგზავნოს ვაშინგტონს რომ აგე მოსკოვსაც კი ერჩიან და ხო ხედავთ ეს იმის ბრალია რომ თქვენ მაინც ბოლომდე არ შეგიწყვიტავთ დახმარება უკრაინელებისთვისო ტრამპმა შეიძლება ამის გამო კვლავ შეცვალოს განაცხადებები ტრამპს აქ ეს თვისება რომ აი 2 დღეს 3 დღეში ერთხელ ისწვლის განაცხადებებს გარემოებებიდან გამომდინარე ტრამპს კი არა მასკიც კი რომელმაც თავიდან სტარლინგზე თქვა რომ რატომაც არა გაუუქმებო და მე თქვა რომ არ გაუუქმებ ამ სტარლინგს და მე ეს სიკორსკი შემოელანძღა სრულიად უსაფუძვლოდ და საერთოდ საფუძველი რომც ქონდა რა უბედურებაა ეს დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყნის ერთ-ერთი მინისტრის გამოლანძღვა ხო ამის სხვა ხარობენ სხვა შორის ქართველი პროპაგანდისტები მაგრამ ისინი ცალკე თემაც არ არის ისინი ჭიაღუები არიან მოკლედ მოსკოვში ალბათ მიიღებენ განაცხადებას გააძლიერონ თავდასხმები რუსეთზე უკრაინაზე მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს თავარი აღარ ყოფნის რუსეთს ძალა აქვს რასაკვირველია მაგრამ ასეთი ფართომასშტაბიანი ბრძოლების წარმოების ძალა არ აქვს რუსეთს გამოფიტულია რუსული არმია და საბრძოლო ტექნიკაც კი პიკი გადავლილია წარმოებისა და ფრონტის ხაზზე ჩატანისა და ლოჯისტიკისა, მოწყობილი ლოჯისტიკისა, კორუფციის გამო
სამხედრო მანქანის კარგად გამართულად არ მუშაობის გამო, იმის გამო რომ ხوار შეიძლება 17 ჯერში, კარგი შეიძლება 17 ჯერში ასკდე შენს მიმართ ზიზღით განშვალულ უკრაინას, მაგრამ 27 ჯერ რო შეასკდები, მოვიდა სეთხმა, დახვდა ქვა, რომ იქნება, ხო? არაფერიც არ გამოვა. და ასე შემდეგ სასტრაფოდ მიიღებს პუტინი განაცხადებას იმის თაობაზე, რომ კვლავ დაბომბოს უკრაინა, მაგრამ ეს ყველაფერი აღარ გაჭრის, ასე მინდა ვთქვა. არხის დონაცია, იცით თქვენ, გამოგვებანერი იყო ახლა არხის დონაციის თაობაზე, მე ვარ ირაკი ტაბლიაშვილი, 73 წლის რო შევიქნები, ანუ ზუსტად 21 წელიწადში მოსკოვი ყოველ შემთხვევაში ამ სახით, უფრო ზუსტად მოსკოვი როგორც იმპერიის ცენტრი და იმპერიის წყარო და სიბოროტის წყარო აღარ იარსებებს 21 წელიწადში, ანუ 2025 წელს მივუმატოთ 21 წელი 2046 წელს აღარ იქნება აღარც პუტინი, ცოცხალიც აღარ იქნება, აღარც ტრამპი, აღარავინ მსოფლიოს დღევანდელი ელიტებიდან და ლიდერებიდან და რწმენა იმისა, რომ როცა სძლია კეთილმან არსება მისი გრძელია, ხო, ეს პრინციპი თუ თეზა თუ ღირებულება იქნება დადასტურებული, ამის რწმენაც საგვირველია უნდა გქონდეს. ახლა საქართველოსაც ვახსენებდი და მეკითხავდით, ვინც აღარ იქნება 21 წლის შემდეგ ნამდვილად, არც ფორმალურ და არც არაფორმალურ მმართველობაში, მაგრამ მე ახლა არა მაქვს სურვილიც კი, რომ დამხურდავდე პირებამდე, რომლებმაც საქართველოს ქვეყანას, მის ინტერესებს, მის სახელმწიფოს ზურგში ლახვარი ჩაარტყეს. ნახვამდის. Высоковольтная. Дом рядом. Ёб твой, Господи помилуй, а?